ფალმა მისი მადლი წალობით და კაც მოყვალეობით მერქვა დაგლოცოთ გაგახაროთ და გაგაძლიერებთ შიდობა და სიკეთე მოგანიჭოთ ცეციულმა მამამ ამინ ეს ჩვენ წავიკითხეთ სახარებაში მე კი წავიკითხე მაგრამ თქვენ თუ გესმოდათ აი რა ხავ ლაპარაკობ იქით თაკანობენ ასლა ლაპარაკობენ ახჩემზე უკეთეს ეს აი გამაგებია ოდა ესერა სახარებაში რა მიუტევეო და შენც მეკეთებ ეგი კაცმა თუ კაცს ცოდვა არ მიუტევა იმას ღმერთიც არ მიუტევებს მის შეცოდებას ჩვენ ადამიანები კაცები ქალები მორწმუნეები ყველა ცოდვები ვართ მაგრამ შენ თუ კაცმა კაცს ცოდვა არ მიუტევე არც ღმერთი მოგიტევებს შენ შეცოდებას ამიტომ ასეთ სიტყვას გეტყვით თქვენ ზესა ნუ დავარს გულისხმობ თქვენ ზის ჩაცვლამდე ადამიანს მორწმუნე თუ ქვია და ფულა არ გამბია თაერდა ფულა არ დაგამალო ეკლესიაში მორწმუნე ადამიანმა არ უნდა იცოდეს წენა არ უნდა იყოს გულჩაღზობილი და გათახსირებული ზოგ საწუ ერთმა რა თქვა იცი დიდი იერარქია დიდი ბავშვობაშიო ბურთი უარ გამოუგორებიაო ჩემთვისო მოსწავს იგიც მახსოვ წენა თუ ახლა იმან რა ქვეყანა უნდა გამართოს და სად უნდა ილოცოს იგი ოჯახ დაქცევა და კაც გააოსო მეტრაკეებით ეკლესი დოგრენდაში ის აფსოვს აბა რა არ იმახსოვრა თუ ვინმე უარი უთხრა ის არ იმახსოვდება აი უბედური ქვეყანა ამიტომ მე რასაც ვლაპარაკობ კარგად მომისმინეთ ამასაც თქვენ ვერ გეიგონებთ ერთი დღე იქნება და მაგალითად წეგეშლება მაგ ტელეფონებში როიცეთ ამიტომ კარგად მომისმინეთ თქვენ ჩემი დარჩეული ლობიო იჭმება ბაბუა ამისმინეთ ეწელა მიუტევე მიგეტევება რას არ წაულით მიურწყა იმ სარწაულით მოგცემენ თუ კაცი მევიდა შეცდომილი გაუბედურებული იმას ვარესად ნუ კი დაამძიმებ შოუმსუბუქე თუ არ შოუმსუბუქე ხმას ნუ გამეიღებ ქემანის და გენიალი თუ არ შეგიზდით მაგრამ აქ დღევანდელი პერიოდი როგორ ითვლის საათი შეხედე რასაც მეც გაუბედურებ რასაც მეც დაჩაგრავ ის მონა ხდება შენ მონა ჩვენ ღვთის ვართ ადამიანის მონა არ შეიძლება კაცი იყოს როგორ შეიძლება ერთ კაცი მონელოდეს ქვება ერთი კაცის ფშუტოს მიყოლოდეს ქვება ან რა გინდა ახლა შენ ახლა ასეთი თქული ჩემია ხალხს აი მართავს არ მიუტევე არ მოგიტევა კაცს რომელსაც მიტევების უნარი არ გააჩნია ის როგორ შეიძლება იცოდოს მორწმუნეთ აი შეიძლება იმ მორწმუნეთ უწოდოს თავის თავს თავს ზოგჯერ ცრაგონიად მოტევება მეტი გამოსავალი რო არა მაშინ კი მოგიტევა ფული რომ მოუტანე მე შეგვით და დუდო რა არ მოგიტევა იგას მიუტევა იმან ესე მიუტევებენ იქ ზეცაშია ზეცა და მიწა შედარებული ერთმანეთს ბრმა ფერმის წინამძღვრად ვერ გამოდგებაო ორივე ხრამში ჩავარდებაო რატო ვერ გამოდგებო თუ ფერმაის არაკ იმას თვალი როგორი თვალი მაკოდები ხედები რომ ხრაშავ თვალებს რა რას უყურებს რას ერთხები აბსოლუტურად ფარზე დაპალაი თალებს რო კაჩავენ ახლა ეგ ისინი არის კაცო გახსნილი კაცის ისინი და ფსილამაზისა და ქალებს აფრაშიებენ თვალებს ხო და აფრაშიებენ თვალებს ა ის არ იხედება ას იხედება არა თვალები და აფრაშოზე გიერა მაგრამ სულიერ თვალზე აქ საუბარი აქ არის სიყვარულზე დაბალაკი აქ არის ღვთის მიტევებაზე დაბალაკი ადამიანმა ადამიანს არ მიუტევე ადამიანს თუ მოვიდა ბრმა დაბრმავებული დაუბედურებული და ბრმა გაატანე გვერდში ა ეს გიშველი შენო ჩავარდება ორივე ხრამში მესამე სრიუს ყურობს აქაა საკი აქაა სიტუაცია ამიტომ სახარება ისეთ დროს დაიწერა თიმ დაგრძნობილი იყვნენ მოწაფეები
კი არ ელანდებოდათ, მერტი ელაპარაკებოდათ. ურში, იოანე ღვთისმეტყველი, მე მაქვს ნახული მისი თავის ქალა, რომელ ყურშიც ელაპარაკებოდა ანგელოსი, ღვთის და იქიდან წერდა ის. ის ყური თელი აქვს თლად. ფიგე, მიწებებული კი არა, თელი აქ იყო, ევიდა საუკუნე. რატომ თუ იცი, რომ ხალხს სასწაულია ჩვენოს. მაგრამ ჩვენ წაგვიკითხავს, ბოროტის ნაშიერსო სასწაულს შენ ვერ უჩვენებ. ბოროტის ნაშიერს სასწაული კაცმა რო უჩვენოს, მაინც არ დაიჯერებს. მისი სასწაული არის ბოროტება, ეწერა დღეს. მისი სასწაულია ბოროტკაც ბოროტება აქ აღმოსავალ წერტილ და კეთილკაც სიკეთე. კაცი მოვა, დაჯილებაში ყოფის სიკეთის გზა უჩვენე. რა შენ არ ხარ კეთილი და არ იცი კეთე რა არის და დანაირად უჩვენებ. დღევანდელი მორწმუნე საზოგადოების გზა გადის კუჭზე. ვინ კაი გამაცხარია, ვინ კაი ჩაცმულია, ასე მოიტანა ეს ცხოვრება. ვინაიდან დრო მიდის, საუკუნეები გადის და კაცობრიობა მიექანება უსკულისკენ. აცობება მიემართება და გარბისა თუ იცი უმსგავსებისკენ, გათახსირებისკენ, რაც დრო გადის. ვინაიდან დრო მცირდება, ზეცისკენ მავალი დრო მცირდება, ამიტომ ყველა უნდა გამოჩდეს, ვინ რა ადამიანია ამ ქვეყანაზე, რომ ზეცაში მან მიიღოს ის ადგილი, სადაცა ეკუთვნის მას. ახლა შეხედე. ეწერა იქ, რომ კარგ ხესო, კარგი ნაყოფი აქვს. როგორ შეიძლება კარგმა ხემ ხენაში ნაყოფი, მშუდე ნაყოფი გამოიღოს? კარგ ხეს კარგი ნაყოფია, ცუდ ხეს ცუდი ნაყოფი. მიდგომს და გეუნებს, არ შეიძლება რომ ინდოური შვილი იყოს გედი. უშვილი ირემი, აქეში. უშვილი ყუარს, ირემი შვილი ირემია. ახლა შეგასკეთებ. ეგერე? აჩარი, უბედური, მამაძარი, კაცის კულელი, კულეფავი, ხავდა კაცი წინაპარ. და ძეგლი დუდგა და საგალობლები დაწერენ და აგალობებს ხარც და ამგენებს. ეგე? ამგვარები, ფანდურზე უკრავენ. ხერიე, კაცო და გამოდის და უკრავენ და აშ. და ჩები დიდი წინაპარი საფლავზე აშენებული უკრაინის კიევ-პეჩორსკი ლავრა. ის არა წმინდანიო. თან წმინდანთა ღერა თემლადმა საზოგადოება. ქრისტიანობა იქ არა წმინდანიო. მე ვთქვი ბაბუაში ნიჭობდა თქვა. ვიცი მანდონაბაში და ტოფის სროლას ვერ ისწავლია. არი გადრაი კაცა. იტომ, შეხედე, უცება ბედის ირონია. ეს არის დიდი თეატრი, ეს არის ამფითეატრი. და დაბჩენები ხართ და მიჩერები ნაგე, რას მიჩერები ხართ შეშობელზარო? რაც არ დაწობა, ის რა ადგება? ეგე. გითხარით, მე და გეუბნებით. ამბავს გიყვებით, ძველ ამბავს. უთხრეს კაცო ბრმას, ცოლი მოუკდა და მეზობლებმა შეიკრიბენ და არ უთხრათ რაც რო მოუკდა და არინერვიულებს ცოლიო და გიჟმაუკდა, ვარ დაუწობა, ლოგიში ხომ იხდება. ვარ შეუშვებია, სამოთხეში მაშინ ვერ გებდება. ვიანი იქნება, რა ვიცი. ნახოთ, ღმერთი დიდია, ღმერთის საკვირველობა კიდე უფრო დიდია და მთავარი ამ ღმერთის საკვირველობაში არის სიყვარული. სიყვარული არის თავიდაბოლო კაცობრიობის შექმნის. თავისუფლებას იძახის ხალხი, არ არის თავისუფლება. თავისუფლება ორი ადამიანი იყო დედამიწაზე, ადამი და ევა. იგიც კონტროლდებოდა, იმას არ ჰქონდა თავისუფლება სრული. მე ვინ მოგცებს თავისუფლებას? აჩაჩა. ნიფხალო შეიძლება, ნიფხალო ჩაძრალი კი არა, ნიფხალო ის კი არა თავისუფლება. ეგეუნები სრულ თავისუფლება, თავისუფლება არის მხოლოდ ზეცაში. და ზეციური ხალხისთვის და ზეციური ანგელოზებისთვის და ნიკ ყოფის სულებისთვის ეს არის თავისუფლება. ამის გონი ახლაკი დასთა მოადგენაზე გამიჩერჩე და აგერ იმხავი შეიძლება სარვალი ჩამიიღია კი იყო თავისუფლება და დემოკრატია. დოკრენტაში სადა ვინ მოხსებს თავისუფლება? დემოკრატია თავისი თავისუფალი, ესე იგი შენი თავის მართველი უნდა იყოს შენ.
Rasmar kuşyeri dedi ha, uçuk olmazları gal, açat çetop, lotsvari, cizirvari, cizharski ya bole, o da la, doğuyda tro, iyi, doğuyda tro. Ase santer şu ante, itve babolosta, idis tur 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 cizir. Benim asıl kan tehdit telavet, acaba nasıl bir dayı mı? Hani ne yapmış karadır, karadır, burada. Doğuyda tro. Agara, etma somekma mitra, agara, deli saki rovda, mutna to mitra. Agatni, tam de yukle bir. Mutna o, mutna to o, rari. Kendi etmeler mi kendi? A mutna to, agara, yukle rari, nabdi et yapış kulebi akevi yaget. Rai ona batkin, tam de yukle bir. Deli, et iya vindri mordz mu nesan sokatur. Aka o kutu. Ato tu içi, lel saca gliyak, enan. Agra, იდი აღფალი ღმერთი და მისი უძმინდესობის იდეა მორეს როცა კუთხებით გამოსწორდება ქვეყანა. იდება უფალს, იდება ღმერთს, იდება ზეციურ მამას და ჩვენ ცოცხალწმინდანს. ჩვენ ცოცხალწმინდანს მასე გადა. არხი ლოცულობს, არხი დადის, აღადებს. მას აზედიერებენ არ იცი. ო, ეს და. ჩააბარე ერთ კაც გასაღებებს. Ei şkapsi erge ba, utre ni şkapsi e po sursat sanovage. Ma rumbi vida arge. Kasa gabe fke da arge. Gaha le guli, iki dan ikane ni islam de ke uharo. Gube bu arbo ke mo bunda uka, ne se de emarte bat magis. Akla, kame vide erti de une ba, uy be, şen zbindan, şen av, zbindan doma deyici era. Zbindan i var mevo. Akla, samo zoli din, სამოცვა და ინახის დევიღარე შენ მოდი ღმერთთან შენ დაჭ ღმერთ აბე მო შეთანაც აი დროს მო აი გამოდე ჩანდა უბედური ქვეყანა გაუბედურებული ხალხი გამამაძაღლებული წუთის სოფელი და ლოცვაგე მარიცი და ლოცვა მასკონია დაწერა წიგი და იცხად მოშღაბნა და ფული იშევა და წიგი და ლოცვა ის რა არის ქვე ლოცვა ღმერთთან უნდა ერთებოდეს იქ წიგში რაზეა ესე გულით უნდა ამბობდე კაცი გულით უნდა ამბობდეთ, რა მნიშვნელობა აქვს რამდენს წეიქითხა. შემეზარა ვერ წევიკითხე, ამოწექი, ვიჯე თუ არ გინდა ლოცვა, ძალით მიძალებული ლოცვა, ერთი პირჯვარი გადაიზარ, თუ შეგიძლია, იმასაც ნუ იტყვი. ჰადი და ეიძინე მაინც, კრავად ქვეშმანი შეძვერი. უსაფრთხოა ძალით ლოცვა, რა ვანი კაცი. ძალით ლოცვას უფალი არ მიიღებს. ვერცმა დაგლოცო, შვიდობა მოიცე. გაგახაროთ, გაგაძვარ, თენდება სვეტი ცხოვრობა დიდი დღესასწაული. დღეს ჩატარდება ლოცვა პურის კურთხევით, ცეცისხევით, ხარების ტაძარში. ნახავთ, შევასრულებ წირვარ საათს, საათზე. ვერცმა დაგლოცო, აქ არიან სტუმრები ჩამოსული მთიდან, გაცო, სვანეთიდან არის სამგდელოებმა ჩამოსული. ჩამევიდნენ მარში. იგილოცენ ჩვენთან და მოუხადოთ მადლობა მის ეპისკოპოს მე კარგი ადმისტრატორი ჩემი მეგობარია მეუბნე ძალიან ძვენ პასკას ალიგიგაცი ჩემი მეგობარი მე და მაგი ერთად მუშაობდით ხაშურში ეკლესიაში და ძველი ხოკი მარიაც ოდა ჩამოსული არიან აგერ სამდელოლო მადლობას მოუხდი ერთმა შვიდობა მოგცეთ ერთმა დაგლოცეთ და ილაცეთ ბიზნესში იპადიოს რო შევყოთ ილაცეთ ერთმა დაგლოცოთ, გაგატაროთ, გადაძლეროთ. მადლობა და სიკეთე მოგცეთ მეთმა. ამინ.